ჩემდე და დეს ქალბატონ გურნას ხარაიშვილს პატივისცემით და მოგზალებით. მე შევეცდები ჩემ კითხველებს გული გავუდგო, სხვისით კივილი ისევ ჩემად გავიზიარო. თუ ლუკმა მქონდა ხელ გამოწვილს უნდა დაუთმო, ჩემ მოძღვარო ასეთ იმსურს რომ მაზიარო. თვარე ჩემი ლექსი გადაოცებს, გითხარ არასოდეს შეგაწუხებ. კვდარი იმედები გააცოცხლე, როცა დამესის მრე ისევ წუხე. ერთად დავეძებდით ცის ფირუზებს, დილას ნებდებოდით წმინდა სულით. შენთვის ათინათებს ვაგროვებდი, რადგან გრძნობით ვიყავ შემსი. სინამდვილეში კი ვაღიარე, შენთან ფიქრებითაც არ მოხვდები. მძულ ხარ, არაფერს არ ვაღიარე, სიკვდილს უშენოდაც წმინდაოდე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ჩვენი აკადემიისათვის და დიდი მადლობა ყველას, რომ მოგწადით. ეს არის 5 წლის იუბილე ჩვენი ჟურნალის. ძალიან მიხარია, რომ ხედავ ასეთ დარბას. ძალიან მიხარია ისიც, რომ ფაქტიურად ღონისძიებას არ დაკდა მთავარი პერსონები ქართული ხელოვნების და ქართული მეცნიერებისაც. ეს ადამიანები ბაიაქარიან წარმოდგენილი და მიესალმებით თხოვთ აპლოდისმენტებს. ეხლა რაც შეეხება სალაპარაკო პირული მაქვს დრო ცოტა, ამიტომ უნდა ჩავედიო რაღაცნაირად და ვიულაპარაკებ ალბათ. იმდენს ჩვენს ჟურნალზე ვიტყვი ორიოდე სიტყვას. ჩვენი ჟურნალი რაც უფრო დრო გადის, აეხლა არის 21 ნომერი. მით უფრო დაუფრო მოჯობესდება, ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება. მით უფრო დაუფრო წინ მიდის. წარმოდგენილია რა არის ჟურნალის მთავარი პლუსი. წარმოდგენილია მასში ფაქტიურად მთელი სპექტრი ხელოვნებისა, როგორც ლირიკა, ასევე ეპიკა. წარმოდგენილია ლირიკა და ეპიკა არამარტო პოეზიაში, არამედ პროზაშიც. წარმოდგენილია ავტორების ძალიან ბევრი სპექტრი და წარმოდგენილია ქალბატონ გურნასის მიერ მიღწეული ყველაზე კარგი რამ თაობათა კავშირი. ანუ ასაკიანი თაობიდან მოყოლებული სულ ბოლო თაობამდე, აი აქ რომ არიან წარმოდგენილნი, ჟურნალი ინტერესან ყველაფერს. კიდევ ერთხელ მოყოლებ, ეს არის პლუსი ჩვენი ჟურნალისა. რაც შეეხება ავტორებს, ჩვენ ჟურნალ
არაკურის როგორც პროფესიონალი ასევე არაპროფესიონალი ავტორები, მაგრამ ყველა მათგან ცდილობს თავისი სიტყვა თქვას. ის რომ ჩვენ ჟურნალში წარმოდგენილია ისეთი ავტორები, როგორც არის ბატონი რეზო მიშველაძე, ქალბატონი მაყვალა გუნაშვილი, ეს უკვე ნიშნავს ჟურნალის დონეს. მეტი არაფერი რომ არ იყოს, ის უკვე დონე იქნება თავისი და თავისი პოზიციის. ალბათ მაგ უნაზე მოახერხა, რომ ყოველ ნომერში არის ეს ორი ავტორი წარმოდგენილი. მაგრამ სხვა ავტორებიც თავისი პასუხისთვის ამბობენ. ქალბატონი ბრუნაზი თვითონ არის წარმოდგენილი მთელი თავისი სპექტრით. პირადად ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, როცა ჟურნალის ყოველ ნომერში ვხედავ კახა ბაციკაძეს. წარმოდგენილია ნიკო ხერხელაძის საოცარი კვლევები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველა უბრალოდ პლუსია ჟურნალისა. რა შეეხება კორექტურას, რომელიც იყო ჩვენი ჟურნალის ერთადერთი მინუსი, ამ ბოლო დროს ამ ფლანგშიც ეთყობა საკმაოდ გაუმჯობესება. ამ ბოლო დროს ამ ფლანგშიც. ეს იყო ერთადერთი მინუსი, რაზეც შეიძლება ველაპარაკა. ეხლა რა შეეხება ეპიკას და ლირიკას. ეპიკა არის, მე ასე ვიტყოდი, ორი ნაწილი. ეს არის ეპიკა პოეტური და ეპიკა პროზაური. ლირიკას ასევე იყოფა. ლირიკა პოეტური, ლირიკა პროზაური. ჩვენ ჟურნალში აქამდე დიდი დოსით იყო წარმოდგენილი ლირიკა, როგორც ეპიკური, ისევე პროზაური. ეხლა უკვე პოემებიც მომრავდა, აგერ ბატონი ქურან გუნას პოემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ქალბატონი ბაბალას თარგმანი. მე ვიტყოდი ერთნაირს, საერთოდ ეპიკა არის ყველაზე დიდი პრობლემა ქართული ლიტერატურის. ჩვენ ყავს მაგალითად, გვაქვს ეტაპი შოთა რუსთაველიდან ვაჟამდე. ეპიკის ეტაპი, ეს იყო გენიალური ეპიკა. დაიწყო შოთამ, დაასრულა ვაჟამ. ამის შემდეგ იწყება დაცემა ეპიკაში, როგორც პროზაში, ასევე პოეზიაში. ჩვენ ყავს ძნელად იკითხება უკვე ის ავტორები, რომელიც ადრე ძალიან დიდ ავტორებად ითვლებოდა, ძალიან ძნელად იკითხება, არ ვიცი რატომ. ჩვენ ყავს დღეს გენიოსი, ასე ვთქვათ, პროზაური ლირიკისა, ბატონი რეზო, მაგრამ ჩვენ არ ყავს გენიოსი პროზაური ეპიკის. ასეთი საქართველოში არ უნდა არის. რაც შეეხება პოეზიას, აქაც იგივეს ვიტყოდი. აქაც ეპიკის პრობლემა ძალიან სერიოზული, ძალიან სერიოზული. ჩვენ ჟურნალში ესეც აისახა, ესეც აისახა. რომანების წერა და პოემების წერა გახდა პრობლემა. ალბათ ესეც ნემდელა გამოსწორდება, ალბათ გამოსწორდება. რაც შეეხება ლირიკას, აქ ფაქტიურად ყველანი საკმაოდ ძლიერები არიან, საკმაოდ ძლიერები. განსაკუთრებით რა თქმა უნდა ისევ და ისევ გამოხდი კახა ბაციკაძის, რომელიც თავისი თაობის პირველი ლირიკოსია ჩემი მოსაზრებით. ეხლა მე ფაქტურად უნდა გადავიდე ქალბატონ ბრუნაზისთან. ქუჩებს მოსაზრებებზე გაჩნდება რაიმე საწინააღმდეგო ალბათ იტყვიან გამოსვლელები. მე კიდევ ერთხელ მოგიწვით მადლობას ყველას და უპირველეს ყოვლისა მინდა კიდევ ერთი ნახვა. აი აქ არის გონი ნიკო ბაღაშვილი, არის აქ ეს რვა? ნიკო ბაღაშვილი, ეს რვა, გვაგე. ის ფილმს აკეთებს, ქალბატონ ბრუნაზეზე აპლოდისმენტები, ხო, გამოსვლა. ამ ადამიანს ყველაფერი ეკუთვნის, ჩემი აზრით, იმიტომ რომ მან შეძლო კლასიკოსების შემოკრებაც და შეძლო სხვა თაობების შემოკრებაც. ეს არის ძალიან დიდი პლუსი. ამ ადამიანმა შეძლო ეს, ბატონი რეზოდან დაწყებული, აი ამ პატარებით დამთავრებული. ყველა შემოიგებნა მის გვერდით. ეს არის უდიდესი მიღწევა. და დავამთავრებ ჩვენს ჟურნალს და ჩვენი ჟურნალის რედაქტორს ხალბატონ ბრუნას ვთხოვთ აპლოდისმენტებით შეეგებათ და გადაცემს იქით. დიდი მადლობა სერ მიშველო, რომ არაფერ ალბათ ჩვენს სიცოცხლეს ისეთი ლამაზი აღიქმებოდა, როგორც დღეს აქვს. ჩვენთან ერთი სანაცვლოდ ორი ნაპოლი შვილები, სერგი ლომაძე და კახა ბაციკაძე. რომიცოდეთ აქ რამდენად გული ჩამწვიდა, ჩაწვდა გულის ძარღვები, როდესაც შემოვიდა ჩემი გელას თანაკურსელი ბატონი გიორგი ჩხენგელი. ვთხოვთ, ადგეთ ბატონ გიორგის ეზე, მისცემთ. ესენი ლესტელიძის
სახელობის სამხედრო სკოლაში ერთად სწავლობდნენ და 2009 წელს, როცა ეს ალბათი 9 აპრილი მოხდა, დამირე ეს რაიონში და მეუბნებიან, თქვენი შვილი წავიდა, არ ვიცი სად. ამ დროს კომენდანტი საათია თბილისში. ეს არ ეხება ამის თემას, მაგრამ მაპატიეთ ყველამ. ეს გიორგი რომ შემოაბიჯა, ამ ღარებში არ არსებობს, რომ ეს არ აღნიშნავს. წამოედი დედა და ისიც ვიცოდი, რომ ნესროდენ მომკლავდნენ, მაგრამ მომუტარებავი მე ჩემი შვილი უნდა მენახა. იმ დღეს, რა თქმა უნდა, ჩამოვასწარი და მეორე დღეს ნახე ჩემი დილა გიორგისთან ერთად. პასუხი, რა გუბავთ შვილო მეფი, ჩვენ ისეთი საქართველოში ცხოვრება არ მინდა, ისეთი სამხედრო არ მინდა, რომელიც სამხედროს ჩექმებით ლეწანა ხალხის უნებსო. და იმის შემდეგ ჩემმა შვილმა პროფესია შეიცვალა. დუმბაძე, აც გარდაცვლილი, ელა, ეუბნება, შენზე ნაკლები ქართველი არა ვარ, მაგრამ ჯერ დაჩქონება ჯობიაო. ვერ დაჩუნდნენ და არ დაჩუნდნენ. აი ასეთი ამხანაგი შემომესრო დღეს და ამიტომ აღნიშნე ეს ყველაფერი. მადლობა გიორგი შვილო, თავისი მეუღლე, ათავის და ჩემი შვილი სერგისა და კახას შემდეგ ერთხელ კიდევ გამიცოცხლა. ახლა მე არ გავაგრძელებს ჟურნალისტებას, არ ჩემ პიროვნებას, ბატონი რეზო მიშელაძე, რომელიც აქ არის, არაერთხელ დაუყარი ტაში და ერთხელაც მინდა ერთი ტაში და რატომ. მე სპეციალობით ჟურნალისტი და ბიბლიოგრაფი ვარ, ბიბლიოგრაფი, რომელმაც 25 წელიწადი ბიბლიოთეკის დირექტორი გახდით და ვიცი რა არის წიგნი. ავიდა კარგი, შეიძლება არ იყო დიდი მწერალი, არც დიდი პოეტი, მაგრამ წიგნის შეფასება და მისი ანოტაციის წაკითხვა და შინაარსობრივად გაშიფრა, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგად მესმის. და ვფრთხილობდი, როცა გადავწყვიტე ჟურნალის ჩამოყალიბება, რა თქმა უნდა ცვენა საქართველოში ჟურნალებისა და პოეტებისა და მწერლობისა, მე თუმცა არაბარ ისპირონება, რომ ვინმე შევაფასო აქედან რომელია მწერალი. მწერალია 25 ტომეონის ავტორი ბატონი რეზო მიშველაძე, ერთხელ კიდევ ერთი ტაში. როდესაც ამხელა ბუმბერაზა ადამიანს გაბედავ და ერთხი, მაშინ მე პოეტი არ, მაგრამ გამბედავით ყოფილ ვარ და ერთი ტაში მე ამის გულისხმობს. და მეუბნები ბატონ რეზოს, ბატონო რეზო, ჟურნალი უნდა დავარსო. იგენაცვალეთ ქალბატონო გუნას თავისი ჩვეული სითბოთი, მაგრამ თავისი ნოველების აიღოს იქით რაიმალება მდრისას, მერე თუ ვერ მოხდი ისეთ ბადეში, რომელსაც ფია ცოტა ოდნა ნორმალური სახელი მამის. ბატონო რეზო, ჟურნალს რა დავარქვათ? აი ეს ათინათი ძალიან ლამაზი სახელია. აი, ჩვენი ჟურნალის ნათლია გახლავთ რეზო მიშველაძე, რომელიც დღეს აქ არის და მე მიამაყება, რომ ის აქ არის. უნდა იყოს, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ იმდენს ვწვალობ მართლაც, რომ არ შევარცვინო მე მისი ნათლია და ყველაზე მეტად არავის არ გეწკინებათ, არ შევარცვინო დიდი ჟონბერლეჟავას სახელი, რომელმაც ელი მსოფლიო შემოიარა და მე მანდო თავისი სახელი. მე მანდო, ნამდვილად, როგორ შეიძლება წავიჩოქო, როგორ შეიძლება დავიჩოქო, როგორ შეიძლება ავტირდე, არ მოსმია მის უფლება. და ჟურნალმა, ჟურნალის რედაქციამ, აკადემიის საბჭომ გადაწყვიტა იმ მხარდაჭერისათვის, რაც ბატონმა რეზომ ჩვენთვის გააკეთა იმ დღიდან დღემდე, ნელი კვეხთქვახაძის შესრულებული ნახატი გადაეცეს საჩუქრად. ამ სამეულს, რომელიც მოსულია თქვენთან სტუ
ცხოვრად წერათა კავშირის დარბეული სასახლე. როცა ავას აშენებელმა ყოფილმა პრეზიდენტმა წერათა კავშირს შემოუსია ზონდერ ბრიგადა, წართვა წერლებს თავისი სასახლე და მე მწუხარებით აღნიშნავ ხოლმე ყოველთვის ჩემო სავარელო მანუჩა, ჩემო მეგობარო, რომ იმ ბაღში, სადაც მე დავბეჭდი და წესწრი ხოლები პირველად 16 წლის ხმასვლებმა ნახე კონსტანტინე გამსახურდია და გალაქტიონ ტაბიზე, იმ ბაღში დღეს რესტორანია გახსნილი და ჩემ და სავალალოდ, ჩემ და სამწუხაროდ იქ მწერლები ვეღარ შედიან, რომ იმ ბაღში დასწერნა ერთმანეთს ლიტერატურული აზრი გაუზიარონ. რაც შეეხება მემკვიდრეს ამ არასახარბიელო ვითარებისას, ჩვენ გვამშვიდებენ და მე ბოლომდე მინდა დავიჯერო ეს დამშვიდება ჩემო მარუჩა, შენ საკრებულოს წევრი ხარ და ხშირად მითხოვს შენთვისაც შენი ჩივლია. არ გამოველია მოსმების ხელისუფლებას ხან ერთი მიზეზი, ხან მეორე მიზეზი, ხან მესამე მიზეზი, მე ცოტა მაგარი კარგანი აღმოჩნდი და არ ვიშლი ხან ტელეფონზე და რეკვას, ხან მისვლას რომელიმე მინისტრთან და შეხსენებას იმისას, სანამ გაგრძელდება ექვსასი ქართველი მწერლის ქუჩაში ყოფნა, ბოლო თქმა კვირიკაშვილისა ის იყო, რომ რეზო ახლა არჩევნები გვაქვს და გვაცალეო. და როდესაც ახლა ერთი კვირის წინ შევეხმიანე კვირიკაშვილის თანაშემწეს, ხო გახავდა არჩევნები, ახლა მაინც მოაქციეთ ყურადღება საქართველოს მწერალთა კავშირს, იმაში მაინც დაგვეხმარეთ, რომ რუსთაველის იუბილის ჩატარებაში გაგვიწიეთ შემწეობა, ან თეატრი მოგვეცით, ან რაღაცა საშუალება გამომიყარით. ახლა ამბობენ ორ ნოემბრამდე კიდევ არის გაგრძელებული არჩევნები, ეს ორი ნოემბრის მოვა რეზოლუციაზე ჯერ სიკეს არაპირებს. ყოველ შემთხვევაში თუ არსა გავრიგემ და ცოტა ამ ხელისუფლების დახმარებით არ მომისწრაფე სიცოცხლე, მე მაინც კიდევ ერთხელი მეორე ჯიუტად არ მოვიშლი საქართველოს წერლების ცხოვრების გასაუმჯობესებლად ბრძოლას. მაგრამ არის ერთი ქალი, ერთი მშვენიერი ქალი, თავისი ბედით ჩემსავე დასეთყვილი ქალი, ორივე მშვილდარი მშობლები ვართ, რომელმაც გადადო ყველაფერი თავისი პირადი ინიციატივით. ასე არა მის მაღალა, თავისი გამზომელი შინაგანი სიძლიერით და სისპეტაკით მოკიდა ხელი უმთავრეს საქმეს და დადო ჩვენს წინ პერიოდული გამოცემა. ალმანახი კი არა, რომელიც წელიწადში ერთხელ გამოვა და მეტი აღარ გამოვა, აი პერიოდული გამოცემა, რომლის ხდიდანაც შემოგანათებთ წმინდა ნინოს დიდებული ხატი, დაწერილი ჩვენი სახელოვანი მწერლის, რეზო და მწერლის და მხატვრის, არ მითქვამს შემთხვევით მწერალი, იმიტომ რომ ბატონო რეზო ამავე დროს ჩინებული ესეისტი და კრიტიკოსია და მოციცებით იღებთ ხელში ათენას. გადაშენ
და მე მქონდა საშუალება ახლა 5 წუთის წინ მელაპარაკა საპატრიარქოს ენერგიამ სამ შემოგასუნთქავ ჟურნალისტთა წლები და უპირველეს ყოვლისა ჩვენი ჟურნალისტთა და წმენის დიდებული რეალიები და მე მიხარია რომ ჩვენთვის აღმოჩენა არ იყო ყველა მიცი ქალბატონმა გუნასმა შემოიკრება თავის ირგვლივ ჩვენი საღვთო მამები, ჩვენი მეუფლები, ეპისკოპოსები, მღვდლები, ამა თუ იმ ეკლესიის წინამძღვარნი, რომელიც თურმე მივითხვით შვენიერ ლექსებს წერა და ყველა ნომერში აქ ჩვენი სამღვდელოების ახალი ლექსებია წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ლიტერატურული დონისა. ახლა სერგი სწორად ილაპარაკა. ჟურნალში დაბეჭდილია ფრიად ფართო სპექტრი ჩვენი პოეტებისა და პროზაიკოსების. გარდა პროფესიონალებისა, ამ ჟურნალში დაბეჭდილია ლიტერატურის მოყვარულნიც, პოეზიის მოყვარულნიც, ვიდიცის. ქალბატონი გუნაზი ამას აკეთებს სპეციალურად და მისი ავტორების დასაოსტატებლად, რომ სწორება აიღო. აი, ერთი პოეტია დაბეჭდილი სახელოვანი, მეორე პროზაიკოსია დაბეჭდილი, მესამე ხანდახან გაურევს ხოლმე დიდებულ დიასახლის, ჩვენი ოჯახის მამას, ინჟინერს, მასწავლებელს, სხვათა და სხვათა. ისე ლამაზად არიან ისინი იმ დიდი და კარგი წერილების ჩრდილში წარმოდგენილი თავიანთი ხალასი უშუალო ნაწარმოებებით, რომ მე მიხარია ეს არცერთ რედაქტორს აქამდე არ აუკეთებია. ჩვენ ცოტა უდავსი და რედაქტორები ვართ, რომ კასვის შერჩევა და მერე გაირკვევა, რომ შემოგვეცარა ეს ავტორები ხელში და რომ გაცხრილა ერთჯერ ორჯერ კასრად, მერე ეს ავტორი შენთან აღარ მოვა. საოცარი შინაგანი ინტუიცია და მიმხლებიანობა ქალბატონი გუნასისა იყოს ჟურნალში. კითხვა კარგად იცის, ვინ არის ნამდვილი მიხრის პოეზიის სუროგაც, მაგრამ ლიტერატურული არსებობის უფლება იმასაც აქვს. და მესამე, აი ასევე დიდი დამსახურება ქალბატონ გუნასისა ის არის, რომ გული გაგინათლება ჩემო გოგი, ჩემო ნიკო, ჩემო ტიტა, ჩემო ზვიფასებო, გული გაგინათლება, რომ გადაში ბოლო გვერდებს და წაიკითხავა ინტერვიუ ამასთან და ამასთან, ინტერვიუ და ვინ არის ამ ინტერვიუების ავტორი. მეორე, მეცხრე, მეათე კლასელი ბავშვები ქრისტე ამბობს, ქრისტე მათეს სახელებაში გამოუშვით ბავშვები, ისინი ჭეშმარიტი და წმინდანები არიან. მიესალმა ამ პატარა ბავშვებს. მათემატის ავტორებს და მე ახლაც წამებული ქრისტეს ხმა ჩამოსვლის კურსში გამოუშვით ბავშვები, გამოუშვა გუნაზი ისინი და არიან წარმოდგენილი დაბეჭდილი თავიანთი პირველი სტრიქონები ათინაში და ბოლოს კიდევ ჩვენი შვილთაშვილები, ჩვენი პატარები, ჩვენი თვალისშინები, ჩვენი სილამაზები. ამას მას როგორ ახერხებ ჩემო გუნაზი, რომ ასე შეარჩიოდა აგერ ნიკო ხერკელაძის შვენიერი შვილიშვილი, პატარა ლამაზი თვალებრიალა ბიჭი არის წარმოდგენილი ნიკო ხერკელაძე
მხატვარი და კიდევული მწერალი ახლა თქვენს ძალიან კარგად იცით. მე არ მინდა სიტყვა გამიგზელდეს შემოძიფასებო. ეხლა თავს ვიკატუნებ, არ მინდა მეთქი თულ არა უკვე გამიგზელდა ხომ? მაგრამ მე არ ამავს უფლება, არ აღნიშნო აქ ხანგრძლივი ცხოვრება ათენას. ჩვენ მწერათა კავშირის ხელმძღვანელები ყველაფერს გავაკეთეთ, არა მოყოლა, არა სოსო, რომ ათენათმა გაძლოს ამ მძიმე დროსაც გაუძლოს და ათენათმა გამოხატოს საქართველოს დიდი გული ქართველი მწერლის დამოკიდებულება და მისი მრავალტანჯული სამშობლოს მიმართ გამოხატოს მწერალთა და მკითხველთა აზრი ჩვენს მძიმე ეპოქაზე. აბაშენის შემოგვიმოლა არ შეგეშინდეს მაგრამ მესამეებით და ძალიან გიყვართ. ქვენ იცით ჩემო პატარებო, აქ რამხელა ადამიანების ხედან წერალთა კავშირის სამი თავმჯდომარეა მიესალმე ქარბატონ მაღალა გონაშვილს სოსო ძილუას ბატონ ელზა მიშელაძეს და აქ არის ძალიან დიდი მხატვარი ნიკო ხერგელაძე ხოვილა
ესე იგი მისულა ბეჟანი და ლექსი დაუდია. ეს ლექსი 28 წლის მერე ეხლა მომიტანეს. ნახეთ ბეჟანის და რომომედა მეუბნება იცნო ხო ბეჟანის ხმაზერია მეუბნარი. შენ არ მიყვარდა ცივი სასახლე. რიმილში მუდამ სედას მალავდი. მის მარჯვენაზე უნდა გეძინოს, პირს მარჯვენაზე დაპატარადი. ყვავილებს კოცნი, შენ რომ მიყვარდა. გულივით მწვავდა უხმოდ მშორდები. შენი ქმარი რომ ხელკაფს გამოვდევს, ალბათ ყოველთვის მოგაგონდები. ჩაგიმართოებს სამით წარსული. დაათ ემლისფერი ღამეთა წება, შენ ისე ვისა როგორც მიყვარდი, ისე ის არ ხარ და სამი წერტილი. მე მიეფერეთ ამ ხალბატონს, აქ რა ხარ რაღაცა დევს. და მერე გული წდება და ისე სამი წერტილი. ჩემთვის ძალიან დიდი ადამიანი გამოჩდი ჩემო საყვარელო. ამას სხვადასხვისთვის გადადებ. ქალბატონი მაყალას თხოვნით, მე შერეგით ხე რა თქმა უნდა პირველი სიტყვა. როგორც ქალბატია და ყველაფერია, ეს თვითონ ქალბატონ მაყალამ შემოთავაზა, რომ ასე უნდა და ასე ყოველთვის რეზო ჩვენთვის დიდიაო. აქედან გამომდინარე ისევნება თავები და პატარელო თხოვთ, მიეკერეთ ამ საზოგადოებას ქვენი პატარა შემოქმედებებით. აბა, წარმოიდგინეთ. შეიხედავ ჩემ სულში ზეციური ძალით, დაიმოხდები ჩემო მკითხველო. სხუდა გჭირდები ვიქცევი საბუთ, უფაქიზესო ჩაქსვა მუბეში, შური შორს ჩემგან ტკივა და აბად ენი ცურს ბევრჯერ მოქცენ უგეში. იცი სულება მათანო სტუმრო, ხანდახარ როცა მენატრებიან, ენძელებს ყოცნი ფო არა ხუმრო, დედის სვენლებით ამტირებიან. არ მინდა ვინმე ვდარდით იაროს, ვეფერები და წამბლაგვედები. ჩემად ყველა რომ გავიზიარო, ეკლერებშიც იქნებ ნახო ედემი. მუმლი მესევა წინ გურუსია, საიდ გადაუდგარნა ბიჭი ნეტავ, ცეტყვაცივა და ცივი სუსხია, უღრან ხეებში ციარო უსბენო. ასე მოვედი მკითხველო შენთან, იმედებს მოგცემ, რაც გამაჩნია. მოდი, უსმინე ამ გულის ფეთქვას, უფალი ლოცავს, ვინ შემამჩნია. ხის ჩამოხლე ჩულწოდსაც კივტი, კივადა, ცრემლი ცივა მერქნიდა. ენა არ აქვს, არც სახეპირი, ბუნება კაცად ხომ არ შექმნიდა. იაიებსაც ბევრი გაჩუდებ, ჩამიჩის ჩირით ჩაგიტყობ პირსაც. ერთი ვარსკვლავი ჩემი ცაშუქებს, მიღიმის ალბათ ჩამთვალა ღირსად. ო, როგორ მინდა ცისცი სარტყელებს, ვივეფაქიზო მეც ჩემებურად. კუნაყეთ ღამეს, აფოთქიო ყემლებს, იმედის ფუდი რომ დაუხურავთ. თუ კი შემხვდება ანკარა წყარო, ხარი რემივით ჩავიკლავს ყურდს, ვარდო, ეკლები არ გამაკარო, ეცლება მიწა ჩემს ლამაზ სურვილს. ლოყაზე ცრემლმაც დაიდობინა, ოცნებებს კლავავს იმედი ქვალის. ერთს კლავს ჭირდება პოეტი ქალი. ანუ ყურადღებით უსმენდი ამ ლექსს? რა თქმა უნდა, რა მაინტერესებს გადასკვნა გამოიტანე. გავაცხადები ვარ, ჯერ იმით რომ თუცად მონოლოგი თითოეული ასოები არა, წარუძღვის ლექსის თითოეულ სტრიქონს. რაც ყველა კარგად ვიცნობ, ქალბატონ გულნას ხარაშვილს, მის ნას, სადან არა ვღირებულს. არ ვიცი ერთ წინასწარი გრძნობა იყო თუ ღმერთის ნება, როცა ლექსში ამბობს. იცის სულები მამათთან რომ სტუმრო, ხანდახან როცა მენატრებიან, ენძელებს კოცნი, ჰო, არა ვღირებულს, დედის სრევლებით ამჭირებიან. დია, ამ ლექსში წერა ჟურნალად მეტის პირველი ნომერი. რომელიც ჯუმბელე ჟოას ახლობის მეცნიერებათა მრავალფეხია საერთაშორისო აკადემიასთან არსებული ჟურნალია, სახელწოდებით ათიმაკი. პირველი ჟურნალი 2011 წელს გამოვიდა ქალბატონ გურნას ხარაიშვილის რედაქტორობით. ღერის შენი ჟურნალი, უსეპიათი კალთას, ხარსერგების მკურნალი, დადმაც პიათინათა. შენ ხარ სითბო, უსასბრო, გულში და ისა შუქად მიდიხარ. სხვა რა უნდა ვინაიდრო ჩვენი ათინათი ხარ. სწორედ ჯუმბერლეჟავას სახელობის, რომელმაც ცათა სასოფლოში დაიდო ბინა, აკადემია.
აკადემიის წევრებმა მისი სულის აგიდებლად მოგვიანებით ფიცი დადეს, რომელიც ჟურნალის მეორე გვერდს ამშვენებს. რამდენი ლექსი გიძღვენით, მაგრამ თითქმა ვერაფრი ჩენი საქმეა. ვეფერებოდის შენ ჯიშ და ნაგრა, კვლავ ბევრი გაქვს აისევ საქმეები. შენი სახელის უკვდავებისთვის, სიცოცხლის ბოლო წუთსაც განაცვლებს, კვლავაც ვიბრძოლებთ იდეებისთვის, არ მოუდუნდებით, წუთს არ გავაცდეთ. თაობებს შევკრებთ დარუბანდამდე, ნაბიჯს სავაწყოთ ნიკოფსიიდან, ვიბრძოლებთ ცაში წასვლის ვადამდე და არ ამოვიდეთ ჩვენი სიიდან. ღვთის განდებულება შეუცნობელი ბილიკებით უყალავს ხონების გზას. დიდი დიდვის წმინდა ნიკოლოზის ტაძარში საზეიმო იმედი ცავზე განწყობას უწევს და ეს განწყობა ღვთისმადლით გადმოედინება მამა მერაბის ლოცვაკურთხევით ჯუმბერ ლეჟავას სახელობის მეცნიერებათა საერთაშორისო მრავალპროფილიან აკადემიაში. მამა მერაბი, სულის ქალობა ქვეშ ამართლებს, როგორც დაუჯე ცოლფრის სიმღერას, ღმერთის წყალობას უსმენ სიმშვიდით, ლამის დაუჯდე სიკეთელ ფესოთ ლოცვებით გმოცურავ ამოუცნობი ღვთიური მადლი. ლელი, ბევრი ყავს სასწაული მოძრას, ყველა წმენი და ემედი დადის, უშვილო სხეულს საერთო სხივი, მადლი ეძლია შენს წმინდა საქმეს. ძვირფასო სტუმრებ, დაშნო ყველანი ამ შევიკრიბეთ პოეზიის, მეგობრობის, წიგნის სიყვარული და ჩვენი თავყრილობაც სწორედ ამ ჟურნალ ათინათის ზეიმია, ჟურნალის, რომელიც თითქმის მთელ საქართველოს მოიცავს. მივესალმები იმ სიახლეს, რაც ჟურნალ ათინათის სახით შემოვიდა ჩვენ ცხოვრება, ჩვენ ცხოვრებაში, უსწრებ სრულიად ათინათის გაერწმინებინო სიცხარები და თავის უძველეს შეედანოს ერის საგანგულო აღორძინების საღვთო საქმეში. კითხულობ ჟურნალ ათინათის პირველ ნომერში, რომლის ავტორია ცვილის სასულიერო აკადემიის ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი ედი შერჭელი. როგორც ერართა კავშირის თავკაცი, რუსთაველის პრემიის ლაურეატი, 25 ტობელუს მესაკუთრე, ბატონი რეზო მიშველაძე ამბობს, ყოველი ახალი ლიტერატურული ორგანოს დაბადება ერის კულტურულ ცხოვრებაში მოვლენას წარმოადგენს. თვითონ ათინათის სახელის დარქმევაშიც მივიღე მონაწილეობა, ძალიან კარგი სახელია. დარწმუნებული ვარ, იგი კიდევ ერთხელ მოემატება საქართველოს ლიტერატურულ სახელოვნებო დარგს, გაძლიერებას, გამძლეობას, ახალი შემოქმედებითი გზების აღმოჩენას და ლიტერატურულ ცხოვრებაში განგვედელებას უსურვებს ჟურნალ ათინათის. აი, დაბრძანა ათინათის დაფუძნებისას ფასისის მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა ნუგზარ ნაგარაიანს. მას შავანთოთ სიბრძნის კიდევ ერთი სანთელი, გავარციელეთ სრულიად და დავიბრუნოთ დროებით წართმეული ტერიტორიები. ჩვენი ერთობა ხომ მტრისთვის აღჭურვილია და მოკეთისთვის